საოკუპაციო ხაზის მიმდებარე სოფლებში მოსავალის აღების ხარჯების სუბსიდირება დაიწყო. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით 44 სოფელში ადგილობრივ ფერმერებს შეპესა მექანიზატორი არა უმეტეს 5 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე თავთავიანთ მარცვლეულის აღებაში უფასოდ ემსახურება. მოსახლეობის იმ ნაწილს, რომელმაც მოსავალი საკუთარი სახსრებით აიღო და მექანიზატორის მომსახურებით ისარგებლა, გადახდილი თანხა უკან დაუბრუნდება. თანხის დაბრუნების პროცესი მომავალი კვირიდან დაიწყება. დღეს მდგომარეობით აღებული გვაქვს მხოლოდ კონფლიქტის პირამიდა ზოლის სოფლებში 750 ჰექტარამდე. ალბათ მთლიანობაში იქნება 1400-1300 ჰექტარი აქ ასაღები. გუბერნიის მხრიდან მოხდა კოორდინირება ამ სიების შედგენაში დახმარება, იგივე შეპეს მექანიზატორის დაკავშირება და ამ საქმის, ესე რომ ვთქვათ, დაგვირგვინება. მოუგდეთ ახლა ძალიან კაი დროც დროიცა. მამულიც ისე დროს მომინე, რომ უკვე ასაღების პროცესი იყო მამული. ხორბალი, ქერი რამე. და მუშაობენ ძალიან უმაღლესად. ჩვენი კომპანიები მე ჩვენ დიდი კმაყოფილებას გამოწყობთ.